მოგესალმებით პირველ რიგში და მადლობა რომ ხარ ჩვენი სტუმარი. ბატონ მალაშემ საინტერესო რამე ახსენა, ის როგორ უნდა მიაწვდინო ხმა ალექსეი ნავალნიმ. ძალიან რუსეთი ძალიან დიდი ტერიტორია, ძალიან ბევრ მაცხოვრებელს, ჩვენ ვიცით თუ როგორი კონტროლი არის იქ მედიაზე და ნავალნის ალტერნატიული გზა ჰქონდა ნაპოვნი, YouTube-ზე ჰქონდა მას ძალიან წარმატებული კომუნიკაცია, თუმცა ეს ვიცით რომ ძალიან მცირე ნაწილს შეადგენს რეალურად რუსეთის მოსახლეობის და იმ ცვლილებისთვის რა რაოდენობის ადამიანი ის მობილიზებაც არის საჭირო. ახლა ციხიდან კიდევ უფრო რთული იქნება მისთვის კომუნიკაცია. როგორ წარმოგიდგენიათ თქვენ მისი პოლიტიკური მომავალი და ზოგადად რამდენად არის რესურსი საპროტესტო მოძრაობის მობილიზების პუტინის რეჟიმის მთელი უკანასკნელი ისტორიის გათვალისწინებით ბოლო წლების? მოგესალმებით. მე თქვენ ძალიან სწორად გითხრათ ხო როგორ აპირებს ეს კომუნიკაციას და როგორ აკეთებდა ამას. ეს მას YouTube-ის არქივსა აქვს, მას აქვს ეს ორგანიზაცია, რომელიც განსხვავდება იმ საბჭოთა დისიდენტებისგან. თუმცა ძალიან მცირე რაოდენობა იცნობდა, იქნებოდა ეს სახაროვით თუ სხვა და არ იყო ინტერნეტი. მას მილიონობით მაყურებელი ყავს, მას მილიონობით მიმდევარი ყავს და ის ორგანიზაცია, რომელიც მუშაობს ამ რუსეთის თემატიკაზე, არის კორუფციის თემაზე. და ის არის იმ ახალგაზრდა რუსების, ესე ვთქვათ, სიმბოლო, ლიდერი, რომელიც უბრალოდ აი ამ მობერებულ პუტინს ალტერნატივად მიიჩნევენ და ამ თვალსაზრისით ის გაბედული ნაბიჯი, რომელიც ნავალნიმ გადადგა, მათ შორის ოპოზიციასაც რუსეთში დაანახა, რომ ვინ არის გამოკვეთილი ლიდერი, სხვა არ იყო დასასვენებლად წასული ის მოწამლეს. იყო ეჭვირო, ეს იყო შიდა დაპირისპირების თემა, მაგრამ ოდესაც ნავიჩოკის თემა ამოტივდა და ცალსახად გამოჩნდა მის უკან სპეც სამსახურები, სწორედ პუტინის გარშემო ყოფილი ადამიანი. თუმცა აქვე კითხვა გაჩნდა სხვა შორის და თქვენს კითხავთ, რა შეაწყობდა კრემლს მისგან მსხვერპლის გამოყვანა ასეთ კითხვას დაისვა და იყო დიახ, როდესაც მოწამლეს და იყო საუბარი იმაზეც, რომ სპეცსამსახურებისგან შესაძლოა მოდიოდა, მაგრამ კომუნიკაციაში რაღაც აი ეს ყველაფერი რასაკვირველია, სპეკულაციაა, თუმცა აი ნავალნი დღევანდელი სახით რას წარმოადგენს პუტინისთვის, ამაზე რომ ვისაუბროთ და შეგვიძლიათ თუ არა დაუშვათ, რომ იმდენად დიდი ქაოსია, რომ ადამიანები შეიძლება ისე მოწამლონ, რომ ამაშიც მის კომუნიკაცია იყოს გარეული. ყველაფერი შესაძლებელია და სწორედ ეს არის ეს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი თემა, რომელსაც რამდენად სიღრმისეულად ვთქვათ, შეგვიძლია ჩაურმავდეთ ამ საკითხს. ფაქტია, რომ ნავალნის აქვს დასაყრდენი არამარტო ფართო საზოგადოებაში, არამარტო ოპოზიციაში, არამედ თვითონ როგორც ჩანს მართლ წრეებში, იმიტომ რომ ის ანტიკორუფციული ორგანიზაცია, რომელსაც მას ჰქონდა, საკმაოდ კარგად იყო დაფინანსებული და ბოლო პერიოდით ერთ-ერთი შემაშფოთებელი თემა სულსადის იყო, რომ აღმოჩნდა, რომ ძალიან ბევრი, მათ შორის სახელმწიფო მოხელე ბიზნესმენი, მას აფინანსებდა სხვადასხვა მეთოდებით, კრიპტოვალუტებით თუ სხვა, და შიდა ბრძოლაში ძალიან, ესე ვთქვათ, აქტიურად იყო ეს გამოყენებული. ამიტომ ეს არ არის მხოლოდ და მხოლოდ, ესე ვთქვათ, ის მეთოდი, რომელთაც ესე ვთქვათ, ნავალნი შეუძლია იმოქმედოს. ფაქტია, რომ არის გარკვეული ბზარები, ეს ბზარები შეიძლება უმნიშვნელოა, მაგრამ რეალურად არსებობს და ნავალნი გვინდა თუ არ გვინდა, არის ერთადერთი ოპოზიციური ლიდერი, რომელსაც აქვს არამარტო შიდა, ასევე გარე მხარდაჭერა, აქვს ძალიან კონკრეტული ხაზი, გეგმა, რას ებრძვის რუსეთის მთავრობასთან პუტინთან მიმართებაში. კორუფცია არის ერთ-ერთი ყველაზე მძიმე თემა, ის რაც რუსებს აწუხებს ძალიან მძიმე და განსაკუთრებით ახალთაობას, ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული საბრძოლველად და სხვა შორის საკმაოდ რთულ და დახვეწილ გამოძიებებსაც ატარებს ნავალნი, რომელიც ამხრივ უნარიანი აღმოჩნდა განსაკუთრებით ფინანსების კვლევის კუთხით. უბრალოდ მიოცნებებდი, რომ ჩვენი ოპოზიციონერები სადაც ესეთ აქტიურ ფაზაში იყვნენ და რეალურად მუშაობდნენ იმ პრობლემებზე, რომელსაც მართლა აწუხებს ახლა მოსახლეობას. რუსეთის თემა გასაგებია, დემოკრატიულობის თემა, ეს არჩევითობის თემა ყველასთვის გასაგებია, მაგრამ როგორც ლაშამ აღნიშნა, რომ იმდენად სახელმწიფო სისტემა არის ამის წინააღმდეგ მიმართული, შანსები გარდა იმისა, რომ აი ესეთი პოპულარული მხარდაჭერა მილიონობით ადამიანის მოიპოვა, მათ შორის მზარები გააჩინო თვითონ მართლ სისტემაში, პუტინის იმ პერიოდში, როდესაც ვერავინ ვერ ხვდება ის რჩება, მიდის, ჯანმრთელობა ხელს უწყობს, არ უწყობს. მე მგონი რჩება ეს გავიგეთ გამომძინარე საკონსტიტუციო ცვლილებებიდან და განულებიდან მისი საპრეზიდენტო ვადების. ლაშა ბაქრაძე მინდა რომ